9 апреля ქვეყნის უახლესი ისტორიის ტრაგიკული და იმავდროულად გარდამტეხი დღე. Хвал 34 წელი სრულდება ამ სისხლიანი მოვლენებიდან. Როცა საბჭოთა არმიის სადამსჯელო რაზმა რუსთაველის გამზირზე ქვეყნის დამოუკიდებლობის მოთხოვნით გამოსული მშვიდობიანი მომიტინგეები დაარბია. Სადამსჯელო ღონისძიებებს 21 ადამიანი ემსხვერპლა, თუმცა ამას უკვალოდ არ ჩაუვლია. Орцеличатцадში 1991 წლის 9 აპრილს მაშინდელმა უზენაესმა საბჭომ ქვეყნის დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. Სისხლიანი მოვლენებიდან 34 წლის შემდეგ უკვე ქვეყნის ევროპული მომავლისთვის ისევ შეიკრიბებიან საქართველოს მოქალაქეები. ნაციონალური მოძრაობის მიერ დაანონსებულ აქციას სხვა ოპოზიციური პარტიებიც უერთდებიან. მთავარი მოთხოვნა ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულებაა. ნათია ქოქოსაძე შემოგვიერთდება ახლა ამ თემით. ნათია, გისმენთ. Хвалинделі акціїс організаторі ертіяні націоналурі мозраоба, тумца ес арарис ерті партіїс акція да масталіян беврі адаміяні уэртеба, мат шоріс хвадасхва опозиціюрі партіябі, асеве сазогадоебістіс цнобілі сахеебі, цэрлебі, мусікосебі, мхатруебі, хелованебі, хвадасхва спероден, та хвала матгані тахтеба, ром хвалинделі шекреба арис заліян нишнолувані ерті мхриві містіс ром сазогадоебам сакутарі европулі арчеванік іде вертхал да апіксирос, ром квакні сканвітарбіз гзас сорет евроинтеграціязе гадис рац мартіс акціябіс дросац დაადასტურა საზოგადოებამ, მაშინ როდესაც რუსული კანონის გასაპროტესტებლად გამოვიდა ხალხი ქუჩაში და მეორე მხრივ კი ერთგვარად არის სიმბოლური დაატვირთვით ეს შეკრება, რადგან ხვალ არის 9 აპრილი და ახლაც 34 წლის შემდეგაც ქვეყანა ისევ ისტორიული არჩევანის წინაშია. გარდა ამისა, ხვალინდელ აქციას დაემატა კიდევ რამდენიმე მოთხოვნა. ეს არის 21 წლის ლაზარე გრიგორიადისის გათავისუფლება, რომელიც მარტის პროტესტში მონაწილეობის გამო 11 წლიანი პატიმრობის რისკის წინაშე დგას და ასევე სანქცირებული კლანის წევრი მოსამართლეების გადადგომა. Процесы мивы да икам дырац логикуры и хоро, без вери кнеба эрти партии с акциями. Дом ром, эс ари чвени квекнис эронули интересы, вы гулисхом Европол мома вас. Дат квен нахет президент Маргуэла Шулис ганц хадеба, дат квен нахет стратегия Агмашенербис ганц хадеба, сва сва политикури партии бис игиве тако чаркуерма гаакета ганц хадеба, нака изис ганц хадеба, мовисмени армаз ахуле диенес, дат ништо лования, сэвэ, сазугаду и бисту, сазугад снобил ма адамияни мам церлеби, сахиобе, ромле бит, киар уэрц тебиан амаксиас. Амаксиас тана организаторы биаряда, бе дарц муне буливар, чвени квекнис евро მომავლისთვის ხვალ ვიქნებით ძალიან ბევრი. ეს აქცია არ არის ერთი პარტიის აქცია, არ შეიძლება 9 აპრილის აქცია იყოს ერთ პარტიასთან ასოცირებული, ან ერთ პოლიტიკურ ჯგუფთან. ეს არის ეროვნული დღე და რა თქმა უნდა, იქ იქნება ყველა პარტიის მხარდამჭერი ადამიანი და სტრატეგია აღმოჩენებული ზუფლება არ აქვს, უბრალოდ არ იყოს ამ დღეს ხალხთან ერთად. აი ამისთვის მივდივართ ჩვენ, ვინაიდან ეს არის ეროვნული დღე, ყველა საღალტა ეროვნულად მოაზროვნე ადამიანი ფიქრობს უნდა იყოს ეს. არათუ მივდივარ, ძალიან ვარ ჩართული, ორგანიზატორი არის, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ ყოველ ჩემ გამოსვლაში ყოველას მოუწოდებ, რომ ხვალ 9 აპრილს ეს არის ისეთი დღე და საქართველოს ისეთ გომარეობაში იმყოფება, პრაქტიკულად ლინჩის წესით გასამართლებენ მოქალაქეებს. და რაზე ვლაპარაკობ, ჩვენ აქ ვერჩევით, ვარჩევთ, ეხა ჩვენ 14-ში მივიდეთ, 9-ში მივიდეთ, 11-ში მივიდეთ. რა თქმა უნდა, ხვალ უნდა ყოლა მივიდეთ და პატივიცეთ იმ დაღურილ სისხლს. Им дагурил сисхлс цет пативи, რომლის ხელყოფად სურს ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ხელყოფა არის სასამართლო სისტემის არ რეფორმირება. Хвалинделі акціяс ехмауреба месаме президенті соціалур кселші клініка Viva Medidan гарцелебул постші Михайл Саакашвили сазогадоебас моуцодебс. Хвалинделі акціязе гамовідрен да киде вертхел да фиксирон сакутари арчевани, радган дасавлели партнёреби каргат хедавен мосахлеобис арчеванс, ромелиц кветрат ганцхоебули арис сакартвелос хелисуфлебис позициискан да рац упро масштабури икнеба протести да рац упро мети адамяни гаажгерებს сакутар позициас хвал ღიად მით უფრო გაძლიერდება დასავლეთიდან მხარდაჭერაც. Санкციების დაწესებით ამერიკა მხარი დაუჭირა მარტში ჩვენს ბრძოლას. ამიტომ თუ ბევრად მძლავრად გამოვალთ, მხარდაჭერაც 1000-ად გაიზრდება. ამერიკის შეერთებულ შტატებს უყვარს ერები, რომლებიც თვითონ იბრძვიან თავისუფლებისთვის. რის შემდეგაც ისინი მათ დახმარებას მოვალეობად თვლიან. ვარდების რევოლუციის დროს დასაწყისში ისინი არ გვიჭერდნენ მხარს და მხოლოდ მაშინ, როცა დაინახეს, რომ უკან არ დავიხევდით, პრეზიდენტის ჩართულობით დაგვიჭირეს მხარი. 2008 წელს ფლოტი მხოლოდ მას შემდეგ გამოუშვეს, როცა დაინახეს ჩვენი ჯარის
საქმიროба. დაინახეს, რომ მე არ დავტოვე დედაქალაქი და პირიქით დაჟინებით და გაუთავებელი ზარებით ვარწმუნებდი ბუშს დახმარების აუცილებლობაში. ახლას ჩამეს მის ვიცე-პრეზიდენტი ჩეინის ხმა, რომელიც ფლოტის ფლაგმანს ჩამოყვა. შენ გემზე მართლა სასმელი წყალი ხომ არ გონიაო? ეს ყველაფერი მოხდა მას შემდეგ, რაც მათ ქუჩაში გამოსული უამრავი ქართველი დაინახეს. იგივე გამეორდა შარშან უკრაინაში. თუ ჩვენ აღუდგებით კრემლის მცდელობას დაგვარწმუნოს, რომ ჩვენ ვართ მხოლოდ მეხინკლეების ერი და ვირწმუნებთ, რომ ჩვენ არ ვართ ერთი პატარა სოფელი, არამედ გვაქვს საამაყო წარსული და დიდი მომავალი, და რომ ჩვენ უახლოეს ისტორიულ მომავალში აფხაზეთი და ცხინვალი აუცილებლად უნდა დავიბრუნოთ, ყველანი დავდგეთ ერთად, როგორც 1999 წლის 9 აპრილს საქართველოს და საკუთარი თავისუფლების გადასარჩენად. Мы შეგახსენებთ ერთად ევროპისთვის ამ სახელწოდებით აქცია ხვალ დედაქალაქის მთავარ გამზირზე რუსთაველზე საკანონმდებლო ორგანოსთან საღამოს 5 საათზე დაიწყება.